დღეს ასევე არის მიხეილ სააკაშვილის დაბადების დღე. მიშა, გილოცავ დაბადების დღეს. სულ მალე ახდება შენი ქართული ოცნება და საქართველო განთავისუფლდება კრემლის კლანჭებისგან და დაადგება ევროპულ გზას. ყველაფერი გააკეთეს ამისთვის ჩვენმა ახალგაზრდებმა და ჩვენმა მოსახლეობამ. პიროვნულად მე შენ პატივს არ გცემ, არ მიყვარხარ პიროვნულად. მაგრამ როგორც პოლიტიკოსი მე შენ გაფასებ და ვაღიარებ, რომ შენ უდიდესი წვლილი შეიტანე საქართველოს განვითარებისთვის. გილოცავ მიშა და მალე განთავისუფლებას გისურვებ. დედა, რა იყო ეხლა ეს? ჩამეწერა ეს ცოტა გალამაზებულ და არა პიჟამოურ ფორმაში. არა, მე არ მსურს ვიხილო მიხეილ სააკაშვილი პოლიტიკაში დაბრუნებული არავითარ შემთხვევაში. კონსულტანტად. ახალგაზრდების კონსულტანტად. აუ, რა მძიმე განსასჯელი ელოდება ირაკლი კობახიძეს. ირაკლი, ძვირფასო, აზა მოდი გეხვეწები. შენი ტყუილები შენვე რო გჯერა. მაგრამ ის აფერისტები რო არიან, იმათმა უნდა დაიჯერონ თავიანთი ტყუილი იმისათვის, რომ სხვა დააჯეროს, მაგრამ ვეღარ გვაჯერებ შენ ჩემა და დაოკდი. იოლკი, პალკი. მე არაფერს არ მეშინია. თუ გინდა რომ ნამდვილად გმირი იყო, სახალხო გმირი, ერთხელ მაინც უნდა იყო ციხეში დაჯდომი, მატროსოვზე. ა? მაგრამ რაზე უნდა დამიჯერო? რამდენი ნახვა ექნება ამ სთორს და კარგად ჩამეცვა არ ჯობდა.